მოდით მეგობრებო, ახალი ფრჩხილები ვიპოვეთ და მე მგონი ძალიან კარგი უნდა იყოს. აბა ვნახოთ, ცოტა ძალიან ამეტანია მეექვსე. ლამაზი ფერია, მესამე იყოს. ნახოთ, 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 ფერი ლამაზია, მაგრამ ფორმა არ მომწონს მეოთხე. ესე ცოტა რაღაცა ნამეტანია, მეშვიდე. ნახოთ, მაინტერესებს ძალიან ლამაზები, მინდა, მინდა, მინდა. ეს ბოშების კორწილს გავს ამდვილად მეცხრე. ესეც არა მერვე. არა, არც ეს არ მომწონს მეათე. რა ვქნა, არ მომწონს, მაგრამ ზუსტად ვიცი ლამაზები იქნება. აი ეს მომწონს, ლამაზია, დახვეწილია, ნაზია, მეორე. ესეც მომწონს ფერი, მაგრამ ფორმა არა, მეხუთე. პირველზე, პირველზე, პირველზე რა იქნება? უ რა ლამაზია.